ის არის რა, აი მძიმედ გადასატანია ის, რაც გაგვიკეთეს რუსებმა აფხაზეთთან დაკავშირებით, ის ადამიანები გვეყოლება. პირველ ბლოკში ბატონი რომან გოციძე, მეორე ბლოკში ქალბატონი ეკა ბესელია და ორივე ამ ადამიანს ფესვები აქვს აფხაზეთში, ესე ვთქვათ, გადგმული და ნუ გენეტიკურად იქედან არიან და თქვენი მონამორჩილის გენეტიკურად იქედან ვარ და გულწრფელად გეუბნებით, ძალიან დავიზაფრე უშირო ეს ვიღაცა ლევ ლეშენკოა თუ ვიღაც არის, აი საცოდაობა იყო იქ ზიმაში, რა ვქვია, სოხუმკალეში რომ მღეროდა და გაუგნებული ვარ, აი პატეოსნად გეუბნებით, გაუგნებული ვარ, რაც ხდებოდა საბჭოთა ბათუმში და ეს არ უნდა ხდებოდეს, იცი? და ეხლა აი რომანი ყავს ეთერში და რომანს მინდა მივმართო. ხა განათლებული კაცი ხარ, ჩემო რომან და ალა პუგაჩოვა, მართა იცი, აი გენეტიკურად უფრო ქართველი არის ვიდრე ჩვენი ქართველი პოლიტიკოსები. ალა პუგაჩოვა ეჩხუბა, გამოლანძღა პუტინი, რას უკეთებ ქართველობასაო? ცნობილი ამბავი, ალა პუგაჩოვა უკვე ნევიეზნოი არის, რა ესე ვთქვათ, რუსეთში არც ამღერებენ და ფაქტიურად ის არის ბლოკირებული არის და ჩვენ მესმის, იცი, აი პუგაჩოვასნაირ ადამიანებთან კონდეს ამ ბიზინა ივანიშვილის ურთიერთობა. ეს ლევეშჩენკო ვის დაკარგვია, რას დაკარგვია? საბჭოთა ის იყო ჰიმნებისა და იმების ხოტბების მომღერალი კაცი და რატო ირჩევს ეს კაცი? პოზნერი არის, აი ნაძირალა გათახსირებული კაცი არის. შეგუეთ ქართველებო, რომ თქვენი აღარ იქნება აფხაზეთიო. ამას ბზანებდა ორი წლის წინ და ჩამოიყვანეს აქ დედოფალივით ასეირნებდნენ მაგ იდიოტსა და გაუგნებული ვარ რომა და შენი აზრი და შენი შეფასება. ხა მე სხვა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების აღშფოთებას მოვისმინე, მაგრამ ეს არ არის პარტიული აღშფოთება, უნდა იყოს საერთო ქართული აღშფოთება. აი გულით გეუბნებით რა რომან, რაც ჩვენ ტკივილი და ტრავმა გვა გადატანილი აი ამ აფხაზეთიდან დეპორტირებული ხალხის გამო და კიდე ეს ლეშენკო და ეგეთ იდიოტები გვინდა? აი ჩემი აღშფოთება მინდა დააგიფიქსირო და შენი აზრი მაინტერესებს ყველა ნებისმიერ პოლიტიკაზე, ყველაზე ესეთი აი გულის მომკვლელი სწორედ ეს არის, ერთთან ქილიკი და ისა ლიწინი არ არის სწორი, იცი? და შენი აზრი მაინტერესებს, მე ვიცი რომ აჩიგვარა და ნახარ წარმოშობით და შენს გადატანელი გაქვს ის ტკივილი ეკასაც მეც და ბარემ ერთ ნახვარ მილიონ ქართველსა და არ არის ეს სწორი პოლიტიკა. თუ კი არის და პოლიტიკა, რომ ვინც იქ არის ნამყოფი და ვისაც იქ რაღაცა ტაშფანდური უკრია, აქ არ უნდა შემოვიდეს, უნდა კანონი აღსრულდეს. მე ესე მესმის, რა ვიცი, რომაელებს ჰქონდათ კანონი უნდა აღსრულდეს, თუნდაც ისა რაღაც საშინელი ისა აქვს შეძახილი, რომ უპირველეს ყოვლისა კანონის აღსრულებაო. და აი რაღაც აი პროვინციალიზმის ისა დაკრავს ამასა, იცი? აი არ მესმის და აი შენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. ეცეტებიდაში და ორი რამ თქვი და ორი 100%-იანი სიმართლე, ერთი ეს შეურაცხყოფა იმ 300,000 ადამიანებს, რომელიც თავის იმისთან იძულებული გახდა რომ წამოსულიყო და იმ სხვებისა, რომელიც გაღებული იქნა აფხაზეთში, ეს ხომ არ არის უბრალო მომღერალი, შეიძლება შეგეშალოს და რომელიღაც რუსი მომღერალი, აი გაზმანოვი რო არის, ხო? და ის და ქია პუტინის ისა რა ქია დამპრელია, პუტინის დამპრელია კაცი. და მარშებს რომ ღერო და გაზმანო, ის გაზმანოვის რო შემოსულიყო, იმაზე არ უნდა გქონოდა ესე რეაქცია, როგორც ლეშენკოსთან დაკავშირებით. უნდა ეს ლეშენკო ჩავიდა სოხუმში, სოხუმში ჩავიდა, იმღერა, მიულოცა იმას რუსეთს რაღაცის დღე, სამხედრო დღე და ფაქტობრივად იმის და ქია ოკუპაციის ზეიმზე მიიღო მონაწილეობა ამ ადამიანმა. ეს რომ შეხვიდე ახლა იმაში YouTube-ში იქნება თუ Google-ში, ამას ამოგიგდებს ხომ? ამას ხო არ უნდა რაღაცა გამოძიება და არ ღია თუ არა კანონი ოკუპაციის შესახებ. ხომ არის ფაქტი. და ხო თავს როგორ იმართლებენ პასპორტში არ ქონდაო შარტმული ბეჭედიო. და პასპორტი ვერ გამოცვლის რაღაცა ტექნიკა ვერ მოაყვაროს რომ იმაში რა ქვია საზღვარი გადმოკეთო სულთა ბას. ხო უნდა უკრაინას არ შავისია, სად არის ჩვენი შავისია? იმ მტრებისა, რომლის შემოსვლა საქართველოში არის ეროვნული უსაფრთხოების პრობლემა. უკრაინაში ყველა ყავს აღრიცხვის ადამიანები, რომლებიც ჰიბრიდული ომის ასე ვთქვათ იდეოლოგები არიან და პუტინის ასე ვთქვათ პროპაგანდისტები. არხები არის აგზავსება და ინტერნეტში უყურებ ვრემიას თურაფია ამ პირველ დაახლოებას ორთეს, მაგრამ ოფიციალური საკაბელო არხები და ოფიციალური ტრანსლაცია აგზავნულია რუსული იმ პროპაგანდის არხებისა,
რომლებიც იბრძვიან ფაქტობრივად უკრაინის წინააღმდეგ და რომლებიც დონბასის ოკუპაციას ამართლებენ და ერევნის მიერთებას. ამიტომ ამ ქვეყანას აქვს პოლიტიკა და ამ პოლიტიკისა და კანონების შესაბამისად მოქმედებენ. რა აქვს საქართველოს ერთადერთი კანონი ოკუპაციის შესახებ, რომლის შესრულების, ასე ვთქვათ, სამარცხვინო დარღვევა ხდება ყოველწლიურად მასში, რა ქვია, ჩვენი ხელისუფლების მიერ. მე რა, როგორი ადამიანებია ამ ხელისუფლების, ასე ვთქვათ, სამეგობრო, ვინ შემოდის? გახსოვთ ის, რომ შემოვიდა რომ რაღაც ანალიტიკოსი და ბაქოდან რომ შემოაპარეს და მაგისტანი სიმარი და რაღაც პუტინისტი, აგერ პოზნერი, აგერ ეს, ესენი ხო ყველა კრემლის, ასე ვთქვათ, ზოგი კრემლის ლაქია და ზოგი პირდაპირ კრემლის აგენტი და აგერ დუგინი რომ არის კრემლის იდეოლოგი, იმის მამა მარჯვენა ხელი ვასაძის, ესეთი ხალხი რატომ არის მაინც და მაინც მოტმასნებული საქართველოს ხელისუფლებასა? რატომ უყვარს ივანიშვილსა და მის ხელისუფლებას და ის ადამიანებს ხელისუფლებას, ის ადამიანები, რომლებიც პირდაპირ ემსახურებიან პუტინს და არიან რუსეთის იმპერიალისტურ სამსახურში? შეგეკითხები რომან? დიახ. აი ეს მე სადღაც წავიკითხე რომ დუგინი რო ანუ ეს არა გამოპრუტნებული კაცია ჩემი საზრი და მან ძალიან ვერაგული და ვირეშმაკული ფრაზა გადმოგვიგდო აქეთ. თუ თქვენ არ შეხვალთ ესე თქვა ნატოში, ჩვენ ვიფიქრებთ თქვენი იმისიო ტერიტორიული მთლიანობის ემაზეო, ცნობაზეო. რა ეშმაკური ის სატყუარა გადმოგდებული. ახლა შენც იქაური ხარ, მეც იქაური ვარ და ბარეგა, მე მგონი ყველაზე კარგად ჩვენ ვიცით ქართველობაში იქ როგორ გვექცეოდა რუსეთი ამ მთელი 200 წლის მანძილზე. ეს ხო, აი სატყუ არა არის. საკმარისი არის ჩვენ დაუშვათ ეს ჩვენი პოზიციები, დავთმოთ ისერი რასიზამენ, იცი? აი ფაქტიურად დომინიონად გვაქცევენ და არ უნდა ყლაპოს ეს ხალხმა. აი ყველაზე კარგ და იდეალურ შემთხვევაში, ხო? აი დომინიონის სტატუსით ვიქნები და მეტი არაფერი, იმიტომ რომ თუ კი დაუშვათ ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას აღიარებენ რუსები, ისინი ჩააყენებენ ჯარებს იქ და დაახლოებით 20-წლიანი ჩაყენება იქნება, როგორც იმაში არის, რა ქვია, ბერ ქვეყანაში არის და არსად არ იმუშავა ამან ნორმალურად და ეს უნდათ, იცი რომ მათ უნდათ აი გაიმყარონ საქართველოში თავიანთი სამხედრო ყოფნა და ახლა ბრიყვები არავინ არა ვართ, ყველამ ვიცით ეს ამბავი და ეს არის ხო 99 წლამდე იქა რუსეთი აკონტროლებდა მთელ საქართველოს და ყველაზე ეფექტურად აკონტროლებდა ამ იმას აფხაზეს და ეგ გეხსომება ალბათ მიუსერაში 350 მილიონი დოლარის ქონება ჩაიდო რომ გორბაჩოვს რეზიდენცია აეშენებინა და იმ რეზიდენციაზე დახარბებული იყო ელცინი და მწვანე შუქიანთო ჩვენს ოკუპაციას იქა. არ არის ეს ისე მისაღები და არ არის ეს ისე სამართლიანი მიდგომა რუსებისგან და აი ამათი ეს დემონストრირება იგივე ეს კრეტინი პოზნერის ხათაშორის ისიც რო იყო ლუშკოვი აკაც იმანაც საზღრობა ილაპარაკა. ეხლა ეს რეშენკო ეტა ჯენ პაბედი კი ბატონო იპაბედონ, მაგრამ ჩვენი ტერიტორიის მიღმა იპაბედონ რა და მე ვთვლი რომ აი ამითი რაღაცა რევერანსებს უკეთებს ბიძინა ივანიშვილი რუსულ პოლიტიკურ ელიტას და პირდაპირ თქვა კრემს. ეს პოლიტიკა აი რასაც ეხლა აკეთებს ბიძინა ივანიშვილი სურკოვის სცენარი არის ესა. აი რაღაცით შემოპარვა, შემოტყუება, აი რაღაცა რბილი, ესე ვთქვათ, ფაქიზი ანექსიის რაღაცა ისენია, იცი? და არ არის ეს სწორი. მე არ ვიცი ახლა, იცი, ხა თუ კი არსებობს ჩვენთან რაიმე კერძო, ესე ვთქვათ, რა ვიცი, რას ეძახიან ამ იმებს ორგანიზაციები არსებობს, ვისაც შეუძლიათ კერძო ჩამოიყვანოს სხვადასხვა ქვეყნიდან მომღერლები და მოდი ჩვენ ვითაო და პუგაჩოვა ჩამოვიყვანოთ. ვერიტას პუტინსა და წყევლა კროლაში არის რომ რა უქენით საქართველოსო. აი რაღალ ეშენკო, რაღა ეს იდიოტები ჩამოყავს ამ ხელისმურ ჩამოიყვანოს ისინი, ვინც ჩვენი ცხოვრობენ და ჩვენი ცივილიზაცია თავიანთი ცივილიზაციის ყველაზე დიდ იმად მიაჩნიათ, რა ქვია, ამაღორძინებლად. ფაქტიურად ქართულმა კულტურამ უდიდესი გავლენა მოახდინა დღეს თუ კი არსებობს რუსული ნორმალური და თავისუფლების მოყვარე ადამიანთა რიგები, ძალიან დიდი გავლენა სწორედ ჩვენ მოახდინე და ამას გაუკეთოს იმ შეშვენებულმა კულტურის მინისტრმა პროპაგანდა რო დარბის და მიკროფონებს რო აწერს იმ გოიმეებს ჟურნალისტებს. პოლიტიკა აქვს ამათ საზიზღარი, აი კულტურული პოლიტიკა აქვს დამამცირებელი მონური და ამას უნდა შევებრძოლოთ რომან. კი, გეთახმებით, ეს არის ამ ჰიბრიდული ომის ისეთი შემადგენელი ნაწილი, რომელიც არის ასე ვქოთ
გზნობი არია, კულტურა, კულტურით იფუთება, აი მოდი სპორტი და კულტურა გამიჯნოთ პოლიტიკისაგან და ასე შემდეგ. ეს ლოზუნგები თითქოს და ისინი ამით მიჯნავენ, მაგრამ სამაგიეროდ კულტურული დესანტის გადმოხდა ხდება. კულტურ ვითომ მოგვიწოდებენ გამიჯნოსაკენ. სამდაში გვეუბნება რომ ჩამოდის რომელიღაც მომღერალი რაზგიშაა და პუტინის ასე ვთქვათ გუნდი ლეფსიერო ჩამოვიდა რომ რაგვარი იყო ეს რაღაც ქართული გვარი აქ რუსულად როარის გადაკეთებული პუტინის საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობდა და პუტინის ის იყო პროპაგანდისტი და იდეოლოგი და ამართლებდა მის ყველა ნაბიჯს და მის ინტერვიუში პუტინის ყველა საგარეო ქმედება იყო გამართლებული და აგერ ფილარმონიაში ამღერეს 4-5 წლის წინ. რატომ ხდება ისე ვიმეორებ იმ კითხვას რომ პუტინთან დაკავშირებული ადამიანები ასე ვთქვათ თავისუფლად დასეირნობენ საქართველოში. ლეშენკოს რა ახლა იმაში ვარ დაესვენა რა ქვია შეკვეთილში სოჩი ვერ დაესვენებ და ამ მაგას ახლა ფული აკლია დავიდო და ხო ევროპაში მაგრამ არა ესეც რაღაც გამიზნულად ხდება. აშკარად ესეა გამიზნულია. რომ შომ შეგვაჩვიონ რომ საქართველოში საქართველო ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ კონტროლის ზონა, ჩვენი არეალი, ჩვენი კულტურული სივრცე, ჩვენი ასე ვთქვათ ის სივრცე სადაც ამნაირ ადამიანებს რომლებიც იმას აკვია აღიარებენ აფხაზეთის დამოუკიდებლობას და იმას აკვია ცხინვალის რეგიონს ასეთ ადამიანებთან ხელისუფლება არის ასე ვთქვათ მეგობრული ეს ხო მესიჯია როდესაც ხელისუფლება ამბობს რომ მე შემოუშვი ის და არ ვიცოდი ეს ხომ სამდაში შედასაკენკია და უკვე ხომ თელმა ქვეყანამ გაიგო ეს თელმა საქართველომ გაიგო და ხელისუფლება რას ეუბნება ამით რუსეთს ეუბნება რომ ხო ხედავთ მიუხედავად იმისა რომ ის არ ღებს კანონს ოკუპაციის შესახებ ჩვენთვის ოკუპაციის შესახებ დაუნიკერა თავარი არამე ჩვენთან თავარი არის გასიამოვნო შენ ანუ ეს კიდევ ერთხელ რაღაცის დამტკიცება ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ რომელიღაცა პენსიაზე გასული მომღერლის რაღაც საქართველოში ფუტგიანით რამდენიმე მდგრიანი დასვენება ეს ხომ როგორ გადაადგილდება რაღაცები იცავს თურმე რაღაცა მთავრობის მიერ ის არის რა ქვია მთავრობის იმის ქვეშ არის კოლგის ქვეშ ეს ხომ სინამდვილეში ეს არის იდეოლოგიური დივერსია რასაც ჩვენ ახლა ხედავთ რუსეთის მხრიდან რამდენჯერ ვაპატიეთ თუ აპატიეთ ჩვენ და ვაპატიეთ აპატი ამ ხელისუფლებამ ოკუპაციის სახელ კანონის დარღვა გახსოვს რომ როსნერტის 59% რასაც როსნერტა ფოტის ტერმინალის 59% იყო და პირდაპირ იყო დარღვევა ოკუპაციის სახელ კანონისაგან და როსნერტზე აქვს საკუთარი ასე ვთქვათ ბიზნესი იმაში ბენზინგასამართ სადგური და რაღაცები და მე იქ ზვაში კიდე რაღაც ეძებს ნავთობს და ის ოპერირებს იმაში ეს არის პუტინის ასე ვთქვათ სამეგობრო იგივე ლუკოილი იქნება თუ როსნერტი იქნება თუ სხვა ასე ვთქვათ კომპანიები როსნერტმა იყიდა 59% ეხლა ალბათ მეტიც ექნება ნაკეთი მთავრობამ თქვა რომ აუ შევისწავლეთ ახლა სამ თვეში ამას და დაავალა მე პრემიერ-მინისტრა ეკონომიკის ენერგეტიკის და კიდე რომელიღაც სამინისტროს და რომ შეესწავლათ არსებული ვითარება ვითომ შეესწავლათ ანუ ორ თვის გამოშვებისათვის ჩასაფარცხა ასე ვთქვათ დეაქტუალიზაცია მოახდინეს თემის გადმოაგდეს საკითხი რომ ვსწავლოთ სად არის რამდენი წელი გავიდა 4 წელი ხო გავიდა 4 თუ კიდე უფრო მეტი რაც ფოთის სპორტი იყიდა ვინ შეესწავლა მისი ასე ვთქვათ სამართლებრივი საკითხი. საიდანაც ოფშორიდან შემოვიდა და რა ვქნათ, ახლა ოფშორიდან რო შემოვიდეს ის რა ქვია, როსნეფტი და ის რომ შეიძინოს, ყველაზე მნიშვნელოვანია რკინიგზა რო შეიძინოს და რა ვქნათ, ახლა როსნეფტიდან იმიდან შემოვიდა ოფშორიდანო, აი როდესაც ერთხელ დაუჯელია ორჯერ, სამჯერ, ამეთ უფრო ასე ყოყოჩდებიან ერთის მხრივ და აი აგერ იგი ლუშკოვის შემოსვლა რო ახსენეთ, ხო? პირველი ის იყო რა ქვია, იმის აფხაზეთის აღიარების მომხრე. ანუ ღირსება არ აქვს თავრობას. აი ეს არის. როდესაც ღირსება არ აქვს და როდესაც თანაცენას აარჩევნოთ, ეს არჩევნებია. ამ წენას აარჩევნოთ კიდევ უგზავნიან რუსებს რაღაც სიგნალებს, რომ აი თქვენიანი ვართ და მოდით. მაგრამ აი იმის შესახებ რომ ამბობდი, ბაზები ხო გალი ხო და დააქციეს აღარ. ხო? ეს და მეზორი გალელები ვარ და ვიცით რა არის რა სამხედრო ასე ვთქვათ პლაცდარმი შეიძლება მართლა შექმნა იქ შავ ზღვაზე ნიჯერში საბჭოთა ის იყო იქ პრიმორსკზე ძახდნენ თორე ის იყო დიდი სამხედრო ეს ჰქონდათ აქეთ უკვე გალე სამხედრო ბაზად გადააქციეს მაგრამ ენგურიდან ელექტროენერგია უფასოდ მიიღდა ფაქტობრივად ამ ბაზებს უკვება სამხედრო პოლიგონია უკვე აფხაზეთი თუ აფხაზეთი წინათ იყო ასე ვთქვათ 64 რუსი გენერლებისათვის და სანატორიუმები და ბიჭუნთან თულად კი არ ახსენეთ თქვენ აფხაზეთში ერთ-ერთი განმაპირობელი ფაქტორია რუსი გენერალიტეტისა აფხაზეთის ასე ვთქვათ ხელში ჩაგდებისა იყო მათი მერკანტილური ინტერესებიც
და ეს ინდუსტრია, მაგრამ სადა როგორ მოისპო ეს ყველაფერი? ახლა დღეს უკვე სხვა ინტერესებია, დღეს ბაზა. ეს არის მილიტარისტული რუსეთის პოლიგონი, აქეთკენ, აი ამ რეგიონში, იქით სომხეთი მშიანად, ასე ვთქვათ, რუსეთის ბაზებით არის სომხეთს, ყველაფერი არ აქვს საკუთარი ენერგეტიკა, უკვე ყველაფერი რუსეთმა იყიდა. არ არსებობს არც გაზი. ყველა ერევანში რო გაზ გამანაწებული სადგურია და მაგისტრალები, შეშიდა ქსელი და ყველა ენერგეტიკული ობიექტი, ატომური ობიექტი, ყველა რუსეთისა არ, კინიგზა რუსეთისა, აგერ სომხეთს დაებაცნო, იქით აზერბაიჯანში რაღაც შედგა ფეხი და ეხლა ნელ-ნელა უნდა რომ ეს აფხაზეთი აქციო ფაქტობრივად სამხედრო პლაცდარმად, აგერ სოციალური ოკუპაცია რამდენი წელია რაც გრძელდება და ყოველ წელიწადს რაღაც პატარ-პატარა ნაწილს გადმოწევენ და ერთშენიერთას დავინახავთ რომ თურმე აი ეს სოციალური თაქვია საოკუპაციო ზოლის გადმოწევით უფრო დიდი ტერიტორია დაიკარგა ვიდრე მდელის გორის რაიონი და კიდევ უფრო მეტია და სად არის ასე ვთქვა დუგინისის თეორია რო ახსენეთ რომ აი მოდი ნატოში არ წახვიდა რაღაცას მოგზენთ ეს ხომ ეს არის საკენია ეს არ არის სერიოზული ასე ვთქვა რაღაც მის განხილვის და მოლაპარაკების თემაც კი მაგრამ ამას ვიღაცა კითხულობს რა ამას ხარ ხავთათასი შტერი და ისინი და ქუჩაში დადიან და ჟურნალისტებს ზუსტად ზუსტად ბაგაზია ეს გათვლილი ამათი ის არის ეს ამ შაუბნელ ხალხზე არის ამ იმაზე რა ქვია იმ ადამიანებზე რომლებიც და დაცუტობდნენ ქუჩაში და ეს ექსტრემისტები და მოძალადები რომლებიც იყვებებიან იდეოლოგიურად რუსეთიდან ფულით რუსეთიდან ვინ ფინანსებს და მალტიმ ფუატო რაღაცებს როქმნიან მედია საშუალებებს 1000 რაი ფული აქვს რეკლამა აქვს ორგანიზებას აკეთებენ გადაადგილდებიან მედიან მოდიან საქართველოს მთავრობა ეხმარება ამათ და რუსეთი ეხმარება იმიტომ რომ რაც აი აქ დატრიალ და ქუჩაში აი ამ ჟურნალისტების დარბევით და ახალგაზრდა ოპერატორის სიცოცხლის შეწირით ამათ უკან ხო ყოველთვის მთავრობა იდგა ყოველთვის ქართული ოცნება იდგა ეს ხო მათი ზონდერ ნაწილია, მათი იდეოლოგიური ნაწილები შეკრული ზოგი სამღვდელოებასთან, ზოგი მთავრობასთან, ზოგი სუსტთან, ოდესაც საჭიროა გამოაგდებენ წინასაარჩევნო ხან დამარბევლის როლს თამაშობენ, ხან მაფთხობელის როლს თამაშობენ და ამავე დროს იქიდან უკვე რუსეთიდან იკვებებიან იდეოლოგიურად და იქ ასაზე რაღაცას იქიდან ქადაგებს. ეს ხომ ერთი ამან ყველაფერმა და ამ ლეშენკო შამოსლომ კიდევ უფრო გააშიშვლა ის პროცესები, რაც დღეს საქართველოსში ხდება. ხო, ამიტომ საიტკენ და ხო და საიტკენ მივდივართ აი ეს არის რუსეთისკენ სადაც არის სიღატაკე სადაც არის მოსკოვი და ლენინგრადის იქით რუსეთი არის ჭაობი არის საშინელება არის ლოთობა და არის დეგრადაცია და რატომ ნორმალურ ჯანსაღ ადამიანს შეიძლება რომ რუსეთისკენ რამე ტოლვა კონდეს და აგერ ევროპა და ცივილიზაცია არ გინოდეს მაგრამ აქ ივანიშვილის ფინანსური ინტერესია 2 მილიარდი ნახევარი ივანიშვილმა რომ გამოიტანა იაბა პუტინის ასე თქვა ნებართვით და საქართველოსში ფული ნაწილი შემოიტანა ნაწილი შემდეგ უცხოეთში განათავსა მან რეალურად პუტინს უთხრა რომ ჩემი ფული გამატანინე და მე შენ საქართველოს ასე თქვა შეგატანინე ეს გარიგება იყო ვინც რუსეთში ასეთი ჩანს რომან შეგეკითხები რა 7 წუთი დამრჩა და არ შემიძლია რა შეიძლება ახლა ემოცია მალაპარაკებს მე გულწრფელი ვარ და არ მერიდება არავისი და პირდაპირ გეტყვი. სასტიკად არ მომეწონა. მეც სას გეტყვი, გავბრაზდი. როდესაც ეს ქართულ მოაოცნებამ რაღაცა გოიმობა რო დადგა თაცმინდაზე, იმის საწინააღმდეგო ახარეს რო ნუ ეგრეთ წოდებულმა გაერთიანებულმა ოპოზიციამ რო პრეზენტაცია გააკეთა. ჯერ ის იყო ძალიან ცუდი, კალაძეს ის რაღაცა ფუნიკულიორიდან ტრანსლირება. რა არის ეს? ნაცია უნდა შეკრული ვიყოთ ერთი სული და ერთი ხოლსით. შენ და მე კი გვახსოვს ბალტისპირელები როგორი შეკრულები იყვნენ. ჩვენ ეროვნული კატასტროფა გვაქვს, ხომ? ჟურნალისტები დაგირბიეს, დაგვიხოცეს. ფაქტიურად ჩვენ აი ეს შავი დღეები გქონდა. ნაცება, ხოცება არა, უნდათ ეს გადაეფარა და კალაძეს ცერემონიალი მოაწყეს იქადა. თქვენ როგორ აყევით? მე აი გულწრფელად გეუბნები, დამწყდა გული. მე 5 წუთი უყურე და გადავთე. ვის მიბაძავთ? ფაქტიურად, იცი აი მეორე პლანზე გადავიდა ის, რომ 53 ქართველი ჟურნალისტი დაგვიწიოკეს და მე მგონი აი ოპოზიციის სტრატეგიული შეცდომა იყო. ღმერთო მაპატია, გულწრფელი ვარ და გეუბნები. იდეას გთავაზობთ მე თქვენ და შენი სახელით აი იმ გაერთიანებულ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციასაც. ამათმა პიარი დაიწყეს, მოდი რა ჩვენს პიარი დავიწყოთ. მე ვიძახი დემოკრატიულად განწყობილ ადამიანებზე.
აი რა არის ცი აკრძალული არის ოპერ 7 თუ 10 წელი არის აი ცხინვალის ომის შემდეგ პუგაჩოვას არსად არ უშვებენ მოვიფიქროთ რაღაცა და აი თქვენ კანდიდატს მერობის კანდიდატს შევთავაზოთ და მოვიფიქროთ რაღაცა და აი გრანდიოზული შოუ მოვაწყოთ ალა პუგაჩოვას საზეიმო მიღებისა მოვიწიოთ ქალბატონი ალა ოფიციალურად საქართველოს ეს ქალი არის ჩვენი პატრიოტი რო ნახო ფეისბუქზე რებს წერს პუტინს რას უშვებით ქართველებსაო და დაუბრუნოთ ტერიტორიებიო ეგება რაღაც ამდაგვარი გეფიქრათ კონტრპროპაგანდა ჩვენ მოუგებთ რუსებს მოუგებთ ამ თავისი კრეტინი ლუშკოვებით და პოზნერები და ეს კაგებეშნიკები არიან სულ ყველანი რა ხა ჩვენში და ეს ლეშენკოც რა სადაც იმაში დარბოდა კაცო ავღანეთში და იქ მღეროდა ეს უბედური და იცი რა არის ბიზნეს მართაც ცუდი კომპანია ყავს შიგნითაც და გარე ესე ვთქვა ეგრეთ ცო თვითონ ამბობდა ერთხელ რო ინტელიგენცია ყავს რა ინტელიგენცია ყავს არაფერი ისეთი არ ახავს ჩვენში და ჩვენს არსად არ არიან ეს ისინი აღიარებული მსოფლიოში და ი ბიზნა აი ამ გზასა დგას მოდი ჩვენ სხვა გზას დავადგეთ მოვიწიოთ სომხებიდან ისეთები ვინც მართა რეალურად აფასებენ რაღაცა საერთაშორისო რაღაცა ფესტივალივით მოვაწყოთ თუნდაც აი ეს ასე ძახიან თუნდაც აგვისტოს ბოლოს თუნდაც სექტემბრის დროს ჩვენ ძალიან ბევრი მხარდამჭერები ყავს ყველა ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში რაღაცა დიდი დემოკრატიული მოძრაობის შოუ მოვაწყოთ იფიქრეთ ამაზე რომ ამ გულწრფელი ვარ მართა გეუბნები ეს გულისამრევია ახლა აგვისტო არის კიდე ვინმე დებილს ჩამოიყვანს ბიზინა და ნერვები უნდა გვიხეთქო საკადა მე კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ხალხო 300 არ ყოფილა 9 მილიონამდე ა ესე ვთქვათ მოსახლეობა იყო დეპორტირებული აფხაზების მიერ რუსების იარაღიდან არ უნდა შევებოთ ამას არავითარი ღლიცინი და არავითარი პირფერობა და თქვენ გარეშე არ გადაწყდება არ არის რა ჩვენი ლოზუნგი არ უნდა იყოს ის ან ჩვენი მიწა ან არავისი არ უნდა იყოს მე ვფიქრობ აი რაღაცა თქვენს აი თუნდაც ნაციონალ ას ყველა ოპოზიციონერმა მოიფიქრეთ რაღაცა ისეთი რომ აი ესეთი რა ვიცი აი დაწოლა აი ამ რუსულ ბილდერ იმაზე აღარ მოხდეს საქართველოში რას ფიქრობ ამაზე და თუ ერთამაში გეთახმები რომ პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ ნებზული ხალხი არის ძალიან ბევრი რუსეთში და ადრე თუ გვიან ყველგან დაიმარჯვებს დემოკრატია აგერ თავი გაჭირა ნავალნი ხომ ხედავთ ენდროს რაღაცის გამონათქვამები არ მოგწონდა მაგრამ მე მოიბოდიშა და მისი გუნდის ყველა წევრი ამბობს რომ ის იყო შესტომა და არიან ნებზოლი ადამიანები და აგერ პირდაპირ ჩამოვიდა გერმანიიდან კლინიკიდან და ერთ ციხეში არის ახლა და რეალურად ფაქტობრივად თავს წირავს და თავისი იდეისათვის და ბევრი მათ შორის ხელოვანი უამრავი ადამიანია რუსეთში და ეროდა და დადგება რომ შესაძაც ადგეთ ადრე თუ გვიან რუსეთი შეიძლება იმიტომ რომ ასეთი არის ასე ვქოთ სოფლის ანტარებს და ტენდენცია ამერთან სოფლიოს და უზარმაზე რესურსების ქონე ქვეყანაა და რაღაც პუტინის იგივ კლანი ჭამს ამ მილიარდებს ჩვენ ხო არ ვიცოდით ბელორუსი გეგონა რუსეთია და მეც კი მე მიკრის მეხარადებს და რაღაც კონტაქტები მქონდა და რა ხალხი ყოფილა როდესაც დემოკრატიული საზოგადოება გამოიღვიძებს როგორი კულტურული როგორი მებრძოლი რომ და ერთ დღეში უცბად განათდა და ბელორუსი ხალხი და გამოჩნდა უაღრესად სიმპათიურად აი მიტინგებს ვატარებდნენ გახსოვთ ხო დიდერა ჩამოყალიბდა ერთ დღეში შეს ორი ხალხი ბელორუსები დიდ ნაცია დაფიქსირდა რა თქმა უნდა და ეს არის ევროპული კულტურის ხალხი ყოფილა და გეგონა ის რა ქვია ლუკაშენკოსა და როგორც ის რა ქვია რუსეთის დანამატი მიტინგს ატარებდა ხალხი და მთელმა მსოფლიო მოიარა ეს სკამები როდგას ლამაზად ქუჩაში ხალხი მიტინგს უყურებდა და ფეხსაცმლებს ბოტასებს იხდიდა რომ იმით სკამზე ქუჩის ზენაზე რა ქვია სკამზე არ შემდგარიყვნენ და არ გაეჭვჭვენებინათ ანუ ძალიან ბევრ რაღაცას გვასწავლის ცხოვრება და რუსეთშიც არის უამრავი ადამიანი რომელიც არ შეეგუება პუტინის რეჟიმს და როდესაც შეიძლება მეტი შემოგწოვა რომ ხოლო რა შეიძლება იმას მე არ მინდა რომ მაპატია ჩვენ ბევრი მეგობარი ყავს ევროპაშიც ძალიან ბევრი მეგობარი ყავს ლათინურ ამერიკაში, თავად შეერთებულ შტატებში, კანადაში. მოდი რაღაცა მსოფლიო რაღაცა ისეთი აი მძლავრი რაღაცა ფესტივალივით მოვაწყოთ აგვისტოში ან სექტემბერში და ყველაზე ცნობილი, ყველაზე გამორჩეული და თავისუფლების მოყვარე ადამიანები, ვისაც დემოკრატია ძვირფასია, ისინი მოვიწვიოთ. ყველა ქვეყნიდან მოვიწვიოთ.
და ამიჯერე რომ მას სენსაცია იქნება, გადაუხურავთ კალაძესაც, ქართულ ოცნებასაც და პუტინსაც, აი ჩვენ თუ დიდი რაღაცა გრანდიოზული მოვაწყეთ, მთელი მსოფლიოს აი თვალსაჩინო წარმომადგენლები, მომღერლები იქნებიან თუ მუსიკოსები იქნებიან, მოდი რაღაცა გავაკეთოთ რა, სტადიონები ქირაო და იქ ქართული დემოკრატიის ჰიმნი, ესე ვთქვა, და ჩავრთოთ. დამიჯერე, იდეა კარგი არის და დაელაპარაკე ნიკა მელიასა, დაელაპარაკე სხვებსაც, მთელს ოპოზიციურ პარტიას მოგმართავთ. გადაუხუროთ ამათ რა, აი რამდენი ყავს მეგობარი ვაჩვენოთ რუსებსაც, ბიზნესსაც და არ ვიცი, თუ გინდა ალიევსაც და თუ გინდა ნაზარბაევსაც და ჯანდაბებსაც. დამერწმუნე რა, რაღაცა ეგეთი თქვენ აი გადაატრიალებთ სიტუაციას, თორე ეს კაცი სულ ამ ნაფტალინებს ჩამოგვიყრის აქა და ნელა-ნელა შეგვასრიალებს რუსულ გუბერნია და მოდი რა შევებრძოლოთ. მე დაჟინებით გირჩევ შენს და ყველა შენს თანა რა პარლამენტში ვინც არიან, იმუშავეთ ამაზე. არ არის ეს ძნელი საქმე. თუ კი ქართული დემოკრატია გადასარჩენია, მოვიწვიოთ ყველა, ყველა მოვიწვიოთ, დამიჯერე რომ არ. რას ფიქრობ და მადლობა რომ გესტუმრე და ბოლო წელიწადში თქვენ ერთ წუთს გითხოვ. კი, ერთი წუთი იმთან რა შემიძლია არ გაქცე იმაზე პასუხები, რომ ჩემი პრეზენტაციის კრიტიკულად მოეხსენია, რა თქმა უნდა ვერ შევადარებ თუ თაცმინდაზე კალაძის მიერ დაპატიჟებულ ჩინოვნიკებს, რომელსაც 2000 პოლიციელი წავდა, ჟურნალისტები ვერ დაიჭეს, პოლიციელები არ ყავდაო და იცავდა ჟურნალისტებისგან, იცავდა და თაცმინდა იყო მენტა ალყაშემოთმოლი და ჟურნალისტების კიდე გააკარეს ახლოს. ხოლო ჩვენი პრეზენტაცია იყო ძალიან ასეთოდ მოგზალებული, აი ამ კორონავირუსიდან გამომდინარე, არ მოვიყვანეთ ხალხი. ორივე ძალამ გადაფარეთ, პემისი რა ქვია, მედიის შავი დღეები რა და არ იყავით, სორი, არც თქვენა და არც ქართული ოცნება. ამაში ვერ დაგეთანხმები, რაც შეეხება აი ამ ძალიან კარგი იდეა, ბუნებრივია რომ რაღაცა უფრო მასშტაბური და სოფლიოს ასე ვთქვა. უფასო ჩამოვლე რომან, უფასო ჩამოვა ყველა. მრავალი ასე ვთქვა თავყელობა მოაწყოთ, მაგრამ სადაც სამწუხაროდ და თუ გამიწოდეთ და იგიცი რომ არის საქართველოს პანდემიის გავრცელებით სოფლიოში არის უარესობის ასე ვთქვა რეიტინგში მაგისტოსი ჩალაგდება ყველაფერი. მე-5 ადგილზე არის უკვე პანდემია. ვიცი, საშინო დღეში საქართველოს 1 მილიონზე ინფიცირებული და სადღაც 30-დან 53-მდე ვარ. გადაცვალებულ და რაოდენობით კატასტროფულად მართა ამ თავრომა. გეთანხმები, მაგრამ რომა შეიძლება მაინც ორგანიზება ან სექტემბერში გავაკეთოთ. ჩავკეთა ყველა წითელ მასში შეგვიყვანა ზონაში, ამიტომ რამდენად მოხერხდება დიდი მასშტაბური აქციები აი ამ ჩვენი, აი ამ პანდემიის ამ შედეგებიდან გამომდინარე ვერ გეტყვი, მაგრამ მთავარი არის სულისკვეთება, რაცაც ამბობ, სწორია, ჩვენ არ უნდა ვიყოთ მარტო, არ უნდა ჩავიკეთოთ არც ამარტო მარტო რომან, არც ამარტო ჩვენს ნაწუშში ასე იყო ეროვნული მოძრაობისაც აზვირთდა, ჩვენ ერთად ვიყავით პოლონელებთან ან იქით ის იყო ვალენცა, აქეთ ბალტიის პირეთში, აქეთ ჩვენ ეროვნული მოძრაობის, ამიტომ მაშინ ერთიანობა მსოფლიოში რაღაცა სოლიდარობა და ერთიანობა იგრძნობოდა იქ, როდესაც რაღაც მოძრაობები იყო ტალღებივით აქეთ გადმოეცემოდა. ამიტომ ეხლაც რა თქმა უნდა აი ამ ანტირუსული ტალღა უნდა აგორდეს და რუსეთის საწინააღმდეგო სოლიდარობა ძალიან კაი იდეა შენი რასაც ამბობდა. ნახარებს რომ მოგეწონა ეს იდეა. კი. ბოდი ბარგა პარაგრაფის დირექტორს უთხრათ, არ დავაძინო თაბაღა. პარაგრაფის დავიქირაოთ და ის რო არის იქ ბლექსი არენა როა რო იჟანგება და ლპება ის დავიქირაო და იქ მოვაწყოთ აი ესე ვთქვა ქართული დემოკრატიის ხარდამჭერთა საოცარი ლაშქრობა და მე ძალიან დაეძინება მაფლობელებს იდეა მართლა თუ კი მოგეწონა კარგი არის და არ არის ძნელი ამის გაკეთება იცი აი თუ კი ყველა ოპოზიციური პარტია ერთიან წერილს დააგზავნის ყველა ჩამოვა რომან და ამიჯერე აი თელი მსოფლიოს წამყვანი ვარსკვლავები მოვლენ, ქართული დემოკრატია მათთვისაც გადასარჩენი არის. მადლობა რომ დამთანხმდით და დიდი მადლობა. ჩაიაროს დიდი მადლობა. კორონა დავამარცხოთ, ყველაფერი იქნება. კორონა დამარცხდება ერთ ორ კვირაში, კვირდები, ამისას ბოლოს უკვე აღარ იქნება არაფერი და სექტემბრში ჩვენ თუ გავაკეთეთ, ვეღარც ბიძინაუშვილის ადგილობრივი არჩევნებს და ვეღარც პუტინი და დამიჯერე მოგებული გვექნება. მადლობა რომ გესტუმრე, დაგველოდეთ ხალხო პატარა რეკლამაა და ეკა ბესელია გვეყოლება მეორე ბლოკში.